ფსიქიატრი. Ჩვენ დღეს ვისაუბრებთ შიშებსა და ფობიებზე, რომელიც ყველა ადამიანს აწუხებს გარკვეული დოზით. ხშირად ამბობენ, რომ შიშებს არარაციონალური საფუძველი აქვს, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც რაღაცას უკავშირდება, თუნდაც ღრმა ბავშვობიდან გადატანილ სტრესს. მოგესალმებით ბატონო გუგა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი რა არის შიში და ფობია და როგორ უნდა ვებრძოლოთ მას? მოდი აქედან დავიწყოთ საუბარი პირველ რიგში. ეს ძალიან საინტერესო ფენომენია. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან ხშირად შიშებს და ფობიებს აქვს საფუძველი ღრმა ბავშვობაში და ხშირად უკავშირდება გარკვეულ გადატანილ სტრესულ მოვლენას. თუმცა არის შემთხვევები და არც თუ ისე იშვიათია, როდესაც ვერ ხდება აღმოჩენა და იდენტიფიცირება ასეთი მოვლენის. მინდა გითხრათ, რომ ფობიები, ანუ შიშები საკმაოდ ხშირია, ანუ ადამიანთა ძალიან ბევრ პროცენტს აღენიშნება სხვადასხვა შინაარსის და შინაარსის სპექტრი, ან ფობიების სპექტრი შინაარსის მიხედვით არის იმდენად მრავალფეროვანი, რამდენიც შეიძლება ჩვენ ადამიანებს ფანტაზია გვეყოს. მაგრამ ზოგჯერ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ადამიანისთვის, როგორც ფსიქოლოგიურად, ასევე თქვათ იგივე სოციალური განვითარებისთვის, თქვათ კარიერული და ასე შემდეგ, შეიძლება ეს იყოს ნაკლები პრობლემა. მაგალითისთვის მინდა გითხრათ, რომ თუ ადამიანს აქვს დახურული სივრცის შიში და ამ შემთხვევაში არ შეუძლია ჩაწდეს ლიფტში, ადამიანი რომელიც ცხოვრობს სოფლად და იშვიათად უწევს ჩამოსვლა ისეთ და ლიფტით გზავრობა, იმისთვის ეს ნაკლები პრობლემაა, მაგრამ იგივე ფობიით ადამიანი რომელიც ცხოვრობს მაღალ სართულიან, თქვათ შენობაში მაღალ სართულზე სამსახურში მუშაობს, სადაც ყოველდღიურად უწევს ლიფტში ჩადება, მისთვის ეს სერიოზული პრობლემაა. აი შეიძლება მაგრად ისეთი რაღაც ფობია ქონდეს, რასთან არ ქონი არასდროს შეხება. კი. აი ეს რა ფენომენია. გარკვეული ცხოველის, ანუ ავიღოთ პირობითად ლომის, რომელიც შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ უნახავს ტელევიზორით, ხო? აი რა იწევს მაგალითად ხან ფობიას და შეხება არ გაქვს საერთოდ ამ საშიშროებასთან, მაგრამ აი ეს დანახოთ ტელევიზორით ალბათ უნახავს, ხო? ხო, მაგრამ ეს პირდაპირ შეხება. ხო და ზუსტად აი ეს არის, რომ ხშირად ხდება, როდესაც თქვათ ადამიანს თქვათ ფსიქოლოგის დახმარებით შეძლებს და გაიხსენებს რაღაცა ფაქტს, რომელიც ბავშვობაში მოხდა, ან სულად შეიძლება იყოს ასოციაციური, ანუ პირდაპირ იმ კონკრეტულ საგანს ამ მოვლენას კი არ უკავშირდებოდეს, თქვათ გადატანილი ფობია, არამედ მასთან ასოციაციურად, ანუ შინაარსობრივად კავშირში ყოფ მოვლენას. მაგალითად, იგივე ავიღოთ ლიფტით გზავრობის შიში. ანუ ლიფტით გზავრობის შიში არის შეგვიძლია განვაზოგოთ და თქვათ, რომ ზოგადად დახურული სივრცის შიში, ანუ კლაუსტროფობია. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული, ასე ვთქვათ, ფობია და ყველაზე ხშირად ხდება ადამიანებში. ანუ ის შეიძლება გაჩნდეს შიშის სხვა დახურულ სივრცეში, ადამიანმა განიცადოს გარკვეული მდგომარეობა, მაგალითად ბნელ ოთახში ბავშვმა. როდესაც დასჯის მიზნით მშობლებმა თქვათ დაკეტეს ბნელ ოთახში ან პატარა ოთახში, ხო? და აქედან წამოვიდეს უკვე დახურული სივრცის შიში, რომელიც მერე შეიძლება გამოვიდეს მაგალითად იგივე პატარა სივრცეში უჭირთ, რომ კარები იყოს მოხურული, მეტროთი ვერ მგზავრობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აი ფობიებთან ბრძოლის რა მეთოდები არსებობს დღეს ჩვენთან აი საქართველოში და ჩვენ როგორ ვებრძვით და ვერკინებით ესე რომ ვთქვათ. ხო, ეს პრინციპში 21 საუკუნემდე იყო საკმაოდ რთულად დასაძლევი პრობლემა, ძალიან დიდი დილემა იდგა მედიცინის და ფსიქოლოგიის წინაშე, რადგან მე როგორც ექიმი და მედიკოსი ვიტყოდი, რომ პირდაპირ მედიკამენტოზური მკურნალობა ფობიის დასაძლევად არ არსებობს და ყოველთვის იყო არაეფექტური. არაეფექტური იყო რა კუთხით, ანუ არ არსებობს მედიკამენტი, რომელიც კონკრეტულ შიშს დაგვავიწყებს. თუმცა მედიკამენტოზური ჩარევა საჭიროა, იმიტომ რომ ფობიით შემპყრობილ ადამიანებს სხვადასხვა ფობიები ზოგადად შეიძლება ზოგადად მომატებული ქონდეს ფოთის დონე, უხალისობის ასე შემდეგ. იმ პრობლემებს, ანუ მეზედებულ დამატებით პრობლემებს მედიკამენტები, რა თქმა უნდა, კურნავს, ეხმარება, მაგრამ არავითარ შემთხვევაში პირდაპირ ზეგავლენა არ გააჩნია ფობიებს. ძალიან ბევრი ფსიქოთერაპიული მეთოდიკა არსებობს, ვიჩი ჩვენ დაწყებული ფსიქოანალიზიდან, რომელიც ჯერ კიდე ასე ვთქვათ 19 საუკუნის ბოლოს ჩაეყარა საფუძველი, მაგრამ
დამთავრებული კოგნიტიური ბიჰევიორალური თერაპიით, რომელიც ასევე ყველაზე ფართოდ გამოყენებული ფსიქოთერაპიული მეთოდია, მაგრამ ამ კონკრეტულად ფობიების შემთხვევაში ყველა მათგანი იყო ნაკლებ ეფექტური. და აი მე-20 საუკუნის ბოლოს ეს არის საუბარი 1999 წელს შაპირო ესეთი ფსიქოლოგი ამერიკელი სხვათა შორის, რომელმაც საკუთარ თავს დააკვირდა, რომ თვალების მოძრაობისას, ანუ სწრაფი მოძრაობისას, მას გარკვეული ემოციური დისჰარმონია, დისბალანსი იმ წუთას იმ მოცებულ მომენტში, რაც აწუხებდა გარკვეულწილად დაალაგდა. და როგორც სპეციალისტმა, მკვლევარმა, მეცნიერმა დაიწყო იმაზე ფიქრი, რომ ხო არ არსებობდა გარკვეული, ანუ ლოგიკური კავშირი თვალების მოძრაობას და ესე ემოციების და შიშების გაქრობას შორის. და 70 მოხალისე სტუდენტი ჩართო ამ ექსპერიმენტში და დაადგინა 99 წელს მან უკვე თქვა, რომ ანუ შექმნა ესეთი მეთოდი, რომლის აკრონიმი არის EMDR, რაც ნიშნავს თვალების მოძრაობის დესენსიტივიზაციის და რეპროცესირების მეთოდს. ანუ ეს გულისხმობს კონკრეტული მასტრესებელ ფაქტორზე, კონკრეტულ სტრესთან და სტრესზე და ამ სტრესთან მიმართებას ჩვენ ემოციური მდგომარეობის განეიტრალებაზე, ანუ ემოციური კავშირის გაწყვეტას. და პირველ ეტაპზე მთელი 20 წლის განმავლობაში ის გამოიყენებოდა მხოლოდ პოსტტრაუმული სტრესული აშლილობების დროს. ორი სიტყვით რო გითხრათ, ანუ პოსტტრაუმული სტრესული აშლილობა ეს არის მდგომარეობა, რომელსაც ადამიანს გადააქვს განსაკუთრებული მაღალი ინტენსივობის სტრესი, რომელსაც უკვე ქვია ტრავმა. მაგალითად ადამიანების სიკვდილი ან რაღაცა ძლიერი ფიზიკური ტრავმა, წყალდობა შემდეგ, როდესაც ვითარდება ძალიან მკვეთრად ნეგატიური ემოციური კავშირი და მოგონებები ამ ფაქტებთან და შესაბამისად ქმედებები. თუმცა უკვე ბოლო 10 წელიწადია უკვე რაც სხვათა შორის ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ყავდა თავიდან, ანუ 90-იან წლებში ამ მეთოდიკას და სულ მეცნიერებას უწოდებდნენ, ამბობდნენ, რომ ის არ იყო დაფუძნებული არანაირ ფაქტებზე და ეს იყო მხოლოდ აღნიშნული ავტორის ვარაუდი. თუმცა დაახლოებით 99 წლიდან მოხდა, მთელი 10 წელი დაჭირდა ავტორს ამის, რომ ოფიციალურად ყოფილიყო როგორც საკმაოდ ეფექტური მეთოდიკა აღიარებული და დღეს მინდა გითხრათ, რომ იგივე ფობიების დროს, იგივე პოსტტრაუმული სტრესული აშლილობების დროს მსოფლიოს ძალიან ბევრ წამყვან ქვეყანაში, მაგალითისთვის მოგიყვანთ ჰოლანდიას, გერმანიას, ეს მეთოდი ითვლება, ანუ პირველი არჩევის მეთოდად აღნიშნული პრობლემის. და ჩვენთანაც ამ მეთოდით ვმკურნალობთ ფობიებს? დიახ, საბედნიეროდ ეს 2015 წელი, მაშინ როდესაც მე თავდაცვის სამინისტროში ხელმძღვანელობდი ფსიქოლოგიური სერვისების დეპარტამენტს, რომელიც ასევე ამ პროექტის ავტორი ვიყავი მე და ხელმძღვანელის და პირველად შეიქმნა საქართველოში. ჩვენ მოვიწვიეთ ჰოლანდიელი სპეციალისტები, იმიტომ რომ ისინი გვეხმარებოდნენ ზოგადად ამ პროექტის განხორციელებაში და მათი რეკომენდაციით და მასში უშუალოდ ჩარევით და დახმარებით ჩამოვიდნენ საუკეთესო სპეციალისტები, რომლებმაც ჩაუტარეს ტრენინგი ჩვენ სპეციალისტებს და ეს მეთოდიკა ათვისებინებს სრულიად. და არა მარტო ერთჯერადი ტრენინგის სახით მოხდა რეალურად მერე ეს მეთოდიკა, ანუ ფსიქოთერაპევტი მაგალითად ქალბატონი ანა მამულაშვილი, რომელიც ძალიან აქტიურად გამოიყენებდა ამას და მიუხედავად იმისა, რომ არც თუ ის გარკვეული სკეპტიციზმი ხო იცით ყოველთვის რაღაც სიახლეს აქვს და იყო რომ როგორ შეიძლება ასეთი რთული პრობლემა, როდესაც ამდენი ფსიქოთერაპიული მეთოდით ასეთი ნაკლებ ეფექტური იყო, როგორ შეიძლება აქ სულ რაღაც 4-5 შეხვედრაში, ეს რაც ოფიციალურად იყო დეკლარირებული, მივიღოთ შედეგი, მაგრამ რამოდენიმე ადამიანთან მიმართებაში მისი გამოყენებისა შეიძლება ითქვას, რომ ყველანაირ მოლოდის გადააჭარბა და აღფრთოვანებულიც ვიყავით, იმიტომ რომ უკვალურად 2-3 შეხვედრაში იხსნებოდა ყველანაირი ვთქვათ ეს პოსტტრაუმული სტრესული აშლილობის ნიშნები, ფობიების ნიშნები და ასე შემდეგ. და პირველად ასე ვთქვათ ჩემი სპეციალისტები ახორციელებდნენ ამას და დღესაც ვაგრძელებთ ასე ვთქვათ ეფექტურად მის გამოყენებას. ერთ პატარა მაგალითს გეტყვით, ჩვენ მოგმართა
ერთმა ადამიანმა, რომელიც არის საკმაოდ ცნობილი მეცნიერი, ქართველი, რომელსაც ჰქონდა თვითმფრინავის ჩაჯდომის შიში. ხშირად ეშინიათ ამ თვითმფრინავის ჩაჯდომის და ეს საინტერესო თემა არის, რატო საიდან მოდის. აი ეს ფობია, ჩვენი ფობია ერთ-ერთი, რომელმაც გითხრა, რომ ის ასაკოვანი ადამიანია და გითხრა, რომ ძალიან ხშირად უარს ამბობდა საერთაშორისო კონფერენციებში მონაწილეობაზე, განსაკუთრებით როდესაც ეს ოკეანის მიღმა ქვეყნებს ეხებოდა. იმიტომ რომ ვერაფრით ვერ დებოდა თვითმფრინავში და მისი ასაკიდან გამომდინარე გითხრა რომ ეს იყო მისი ოცნების კონფერენცია რაღაც ესეთი შევაჯამებელი და მოგვიგონებელი და მოგმართა რომ იქნებ კი და მაგრამ ცოტა რთული ამოცანის წინაშე დაგვეყანა იმიტომ რომ კონფერენცია რეალურად ტარდებოდა 2 კვირაში თუ ერთში საკმაოდ მოკლე დროში და მოკლედ ჩვენ ვაღმავები ვართ და ბედნიერები ვართ რომ ეს ადამიანი დაესწრო მოესწრო ესე იგი ამ დროში ანუ სულ იყოს 3-4 შეხვედრა ზუსტად ვერ უცანი აი ფსიქოლოგიური მუშაობა მიდის ხო ამ დროს ადამიანთან და უშუალოდ საუბარი თუ რატო არ არის საში თუ აი რა მომენტებია ეს არ არის საუბარი ახსნა რაღაცის ეს არის მეთოდი რომელიც ეფუძნება ჩვენი ტვინის ფიზიოლოგიას ანუ ბიოქიმიურ პროცესებთან ეს არის ფაქტურად არ არის სუფთა ფსიქოთერაპია პირიქით ეს არის ფსიქოთერაპიის საშუალებით რეალურად მექანიზმი არის დასული და გაანალიზებული ზუსტადაც რომ მედიცინის ანუ ბიოლოგიურ და ფიზიოლოგიურ დონეზე როდესაც ხდება ანუ იდეა რა არის ამის რომ რაღაც ნეგატიური ემოციის ფაქტის ან ფობიის რეპროცესირება ანუ ხელახალი განცდა ხდება და ამ დროს ხდება ანუ თვალების სპეციალური მოძრაობა რომელიც ალაგებს და სინქრონიზაციას ახდენს ანუ ტვინის გარკვეულ უბნებს შორის და სინქრონირდება ეს ნეგატიური ემოცია და ასოციაციები ანუ რეალურად ხდება სააზროვნო სფეროს და ემოციური სფეროს რესინქრონიზაცია ანუ ხელახალი რაც უკვე განაპირობებს იმას რომ როდესაც აღარ არის ნეგატიური ემოცია აღარ არის შიში ხო კი აი საინტერესო ეს მეთოდიკა ბავშვებზე თუ შეიძლება რომ გამოვიყენოთ ანუ რა ასაკიდან შეიძლება მოგმართოთ ბავშვმა იმდენად უსაფრთხო ეს მეთოდიკა რომ ბუნებრივია ხა მას ასაკობრივი შეზღუდვა არ აქვს თუმცა თავისი ემოციური განვითარებიდან ანუ ემოციური ინტელექტს რო ეძახით ჩვენ თუ სააზროვნო იმიტომ რომ ის არ არის ძალიან მარტივად შესასრულებელი ალბათ გარკვეული ინტელექტუალური და ემოციური განვითარების ანუ დონეს საჭიროებს და ამიტომ ეს უფრო ინდივიდუალურია ვიდრე რაღაცა ზუსტი ესეთი ასაკობრივი ცენზით დღეს იმდენად პოპულარულია ეს მეთოდიკა მთელ სოფლიოში მე დღესაც მონაწილეობ იგივე ნატოს ეგიდით მსგავს შეხვედრებში და მათი მიწვეული ექსპერტიც ვარ ზუსტად ამ ნატოს პროტოკოლების შესახებ რომ ეს არის პირველი არჩევის ანუ ამით იწყებენ ყველაფერს და მე მოსდევს ყველა სხვა ფსიქოთერაპიული მეთოდები და უკვე სპეციალური ანუ მოწყობილობები ანუ გაჯეტებიც არის შექმნილი ამის შესწავლებას რომელიც საკმაოდ ძირითადია მინდა გითხრათ რომელიც გვიადვილებს ფსიქოთერაპიას ანუ ეს არის დამხმარე ანუ იმ ტექნიკური საშუალების გამოწერა არაპროფესიონალისთვის აბსოლუტურად არაეფექტური ეს არის უბრალოდ საშუალება როდესაც იგივე ეს თვალის მოძრაობა კი არ ხდება მარტოდ ხდება კონტაქტური ანუ შეხებითი ანუ ტაქტილური სტიმულაცია ორმხრივი და აუდიო სტიმულაცია და ამის ფონზე მუშაობს სპეციალისტი მაგრამ ერთი რაღაც მინდა დავამატო ეს ზოგადად პრობლემა ყველა ქვეყანაში მაგრამ განსაკუთრებით ალბათ ჩვენ ქვეყანაში და ჩვენი იმის რა ქვია პასუხისმგებლობის და განვითარების ქვეყანაში რომ ეს საკმაოდ ისეთი პროცედურა ანუ უსაფრთხოა მაგრამ ძალიან სარისკოა მისი გამოყენება თუ სპეციალისტი არ არის ძალიან მაღალ დონეზე მომზადებული ძალიან მაღალ დონეზე იმიტომ რომ შესაძლოა რეალურად მოხდეს პირიქით პრობლემის უფრო გამწვავება და ის ზუსტად თქვა ჩვენ რო ტრენინგი ჩავატარეთ ეს იყო რომ ეს იყო საკმაოდ ისეთი ინტენსიური
და ხანგრძლივი ტრენინგი, მე მოხდა მხოლოდ და მხოლოდ გარკვეულ შემთხვევებში ნებართვის მიცემა, რომ ჩატარებულიყო და რამოდენიმე თვის მე მოხდა რეტრენირება თავისი შეფასებით, რამდენად სწორად ტარდებოდა და თუ რაღაც იქ კითხვები იყო, ხარვეზები იყო, რომელიც სპეციალისტ დაუგროვდა ამ პროცესში, ისიც ჩასწორდა. ამიტომ ეს მინდოდა განსაკუთრებით აღმენიშნა, რომ უბრალოდ მასალის წაკითხვა არ არის საკმარისი. ადამიანი ელემენტარულად ამ დროს ზის უდაიჭდეს ძალიან კომფორტულ სკამზე, სასურველია სავარძელზე, იმიტომ რომ ამ ემოციების ხელახალ განცდას აკეთებ და სანამ ეს ყველაფერი ნელ-ნელა დავაგდება, შეიძლება ცოტა ცუდათაც კი შეუძლოთაც კი იგრძნოს თავგესმით, ამიტომ დაიჭდეს რაღაც ეს კომფორტული მასა. თუ ყოფილა ბატონო ისეთ შემთხვევაში, რომ ფობიამ თავისით გაიაროს. იცით რა, თეორიულად ყველაფერი შეიძლება. ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე მაგალითად ფრაზა, რომ თავი ხელში ავიყვანე, რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია თუ თავი ხელში აყვას, მაგრამ როცა თავი ხელში აყვას, მაშინ პრობლემა არ გვაქვს. და როდესაც პრობლემა გვაქვს, იმიტომ გვაქვს ფსიქოლოგიური და ნებისმიერი ჯანმრთელობის პრობლემა, როცა ან ჩვენ ფსიქოლოგიურად თავი ხელში ვერ აყვავს, ან მაგალითად ჩვენი იმუნიტეტს ვერ აყავს თავი ხელში და შესაბამისად ვერ ებრძვის. ფობიები შედარებით მყარი კონსტრუქციებია და მათი თავისით გადალახვა ხდება, შეიძლება უბრალოდ სიტუაციურად მოხდეს გარკვეული ფსიქოთერაპიული, ან მაგალითად ძალიან იძულებით ადამიანი, მან ნაწილობრივ გადაილახოს. კონდეს თვითმფრინავის ფრენის ფობია, თვითმფრინავის ჩაჯდომის, მაგრამ მაინც ჯდებოდეს, უბრალოდ როცა ჯდება, თავს გრძნობდეს ცუდად. ფობია არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცას ვერ გავაკეთებ. შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი და უბრალოდ ფობიის ფარგლებში რაღაც საერთოდ ვერ შევძლოთ და შესაძლებელია შევძლოთ, მაგრამ დიდი განცდების, ემოციების და ტანჯვის ფასად. და განსხვავდება თუ არა ბავშვებსა და მოზარდებში ეს ფობიების საინტერესო თემა არის ესეც. და დასრულებში რა თქმა უნდა. ხო, ზოგადად შეში ჩვენი ცხოვრების თანხლებია და მე არ მინდა თქვა, რომ ხა ადამიანებს არ უნდა კონდეს. მუშაობა ბავშვებთან უფრო რთული არის, ესეც საინტერესოა თუ ბავშვთან, ზოგადად ბავშვს აქვს კიდე ასაკობრივი თავისი უბრალობები, ეს ბავშვები არ შეიძლება ერთიან იმაში განვიხილოთ, ან თავისი კრიზისული ფაზები, სხვადასხვა თქვა 1 წლის, 5 წლის მერე პუბერტატის ასე შემდეგ და ზოგიერთ ფაზაში აბსოლუტურად პირიქით ნორმალურიც არის, კი რომ ბავშვს ქონდეს გარკვეული ტიპის ზომიერად გამოხატული ასაკობრივი გარკვეული შიშები, რომლებიც უნდა დაძლიოს გადალახოს. ანუ ჩვენი გაძლიერება გამოიხატება ზუსტად აქ ტრენინგება ადამიანის როგორც ფიზიკური, ასე ფსიქოლოგიური წინააღმდეგობების გაჩენაში, პრობლემების გაჩენაში და მათ დაძლევაში. თუ ვერ დავძლიეთ, პრობლემა არის მაშინ. თუ ეს დროში გახანგრძლივდა და იქცა უკვე მოუგვარებელ გადაულახავ პრობლემად, ხო? ნამდვილად ესე არის. কিন্তু ბავშვებს ხშირ შემთხვევაში ხო აქვთ სიბნელის შიში, ოთახში ვერ გადიან, ეს საინტერესო ფაქტორები არის, საიდან გამომდინარე შეიძლება დარჩეთ ესეთი ფობიები და ესეთი შიშები. ხო, სიბნელის შიში ბავშვს თუ არ შევაშინებთ სიბნელი, შეიძლება საერთოდ არ იცოდეს მან სიბნელის, ასოციაცია ძირითადად შემთხვევაში მაინც შეაშინა ვიღაცამ და იმიტომ დარჩა ეს შიში, აქედან გამომდინარე შეიძლება. ალბათ კი და საერთოდ სიბნელის ნეგატიურთან ასოცირება მაგალითად ყოველ დაუშვებელია ბავშვების რაღაცით შეშინება. რომ თქვა ნევს გაგიკეთებ, ხა ის მოვა პოლიციელი. ჭამეთორე გუდიანი კაცი. ხო, არა ჭამეთორე არ გაიზდები ასე შემდეგ, ან ბოლომდე შეჭამეთორე რაღაცა გარეგნობასთან ასკომდა. სიბნელე, ამიტომ არის იგივე დასჯა, დასჯა არ შეიძლება, ჩვენ შეიძლება თქვა ბავშვმა იცოდეს თამაშის წესები, რომ დაუდგინეთ, რომ ეს არ უნდა გააკეთოს და თუ ის ამას დაარღვევს, ის ასე ვთქვათ, რაღაც სუბუქ სასჯელს მიიღებს, მაგრამ არა იმ მეთოდებით, როდესაც ძალიან დიდი ზეწოლა ხდება ბავშვის, ვთქვათ, ფსიქოლოგიას და ის შეიძლება მოусვას შეფალ ტრამატაც კი დარჩეს. ძალიან მდივალოა, ბატონო, საინტერესო საუბრისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის რა თქმა უნდა, ჩვენს ტელემოყურებელს და რადიოს მსმენელს კი შევახსენებ, გუგას ხარულიძე ფსიქიატრია ხდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ კი 5 წუთიანი შესვენების შემდგომ დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ არ გადარდეთ.